კვარაცხელიას მორიგი გოლი, იტალიური მედიის ქება, კალცონას კომენტარი, კალაძის და ჯუღელის კომენტარი ქართველზე, ჩაკვეტაძის დაბრუნება და დვალიშვილის სამზადისი. Ამ და სხვა სიახლეების სანახავად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. დავიწყოთ ისევ ნაპოლიდან, სადაც უკვე ზედიზედ მესამე შეხვედრაში ხვიჩა კვარაცხელიამ გოლის გატანა შეძლო. ქართული შესანიშნავ ფორმაში შევიდა. მან იტალიურ კარიერაში მეორედ მოახერხა ზედიზედ სამ შეხვედრაში გოლის გატანა. ხვიჩამ ამჯერად თავი სერიას 21 ტურში ტორინოს წინააღმდეგ გამოიჩინა. 71 წუთზე მის მიერ დაწყებულ შეტევას და მარიო რუის კარგბას ქართველის ვარდნაში კარგი დარტყმული მოხვა. თუმცა მისი გოლი სამი გულისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა, რადგან 3 წუთში ტორინომ ტონის ანაბრიას ეფექტური მაკრატელათი გაათანაბრა და შეხვედრა ფრედ 1-1 დამთავრდა. კვარაცხელია ნაპოლის რიგებში ცალსახად საუკეთესო იყო. აღსანიშნავი იყო ქართველის შორეული დარტყმები, რომელიც აშკარად უკეთესი და დახვეწილია წინა შეხვედრებისგან განსხვავებით. ტორინოს რიგებს შეუერთდა საბა საზონოვიც, რომელსაც გარკვეულ მომენტებში ხვიჩას წინააღმდეგ უწევდა თამაში. ქართველმა მცველმა 14 წუთში თავის გუნდში ერთ-ერთი მაღალი შეფასებაც დაიმსახურა. მოკლედ, სერიაში ქართული დუელი ისევ შედგა. თუმცა იტალიურმა მედიამ განსაკუთრებით ხვიჩა კვარაცხელიას თამაში შეაფასა. პირველ ტაიმში ორჯერ ახლოს იყო გოლთან, ჯერ მარჯვენა ფეხით, შემდეგ თავით, მაგრამ ორივეჯერ მეკარე ბრწყინვალე იყო. მეორე ტაიმში დიდებული გოლი გაიტანა, კომბინაციაც მან დაიწყო. კიდევ ერთი მაგია. ბოლოს მილინკოვიჩ-სავიჩმა გამარჯვების გოლი არ გაატანინა. იმ დღეს, როცა დამაგვირგვინებელ ფაზაში ცივსისხლიანი იქნება, მასზე ვისაუბრებთ როგორც მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო ფეხბურთელზე. მას მხოლოდ ეს ბოლო ნაბიჯი აკლდება და შეხვედრის დასაწყისში განიავებული მომენტი სწორედ ამას ემეთყველებს. დღეს გოლი მაინც გაიტანა, არც თუ ისე ბანალური. მარიო რუისთან კომბინაციის შემდეგ ბოლოს სწორედ ის ატარებდა გუნდს მხრებით. პრაქტიკულად ყველგან ხვდებოდა მეტოქეს. ის ისევ საუკეთესო იყო. შეხვედრაზე და ხვიჩაზე რა თქმა უნდა ისაუბრა ნაპოლის მთავარმა მწვრთნელმა ფრანჩესკო კალცონამაც. ასევე კომენტარი გააკეთა მარიო რუიმაც. მათ მოსმენამდე, თუ მოგწონს ვიდეო, დალაიქე და გამოიწერე არხი. სულ ცოტაც და 40,000 ვიქნებით. მეც, კვარასაც და გუნდის სხვა ფეხბურთელებსაც ბოლო პერიოდში მენტალური სიძლიერე დაგვიბრუნდა. თუმცა, ხვიჩა მართლაც განსაკუთრებული მოთამაშეა. ის მზად არის მოედანზე შარშანდელი სეზონის მსგავსად ნამდვილი სპექტაკლები დადგას. ხვიჩა განსაკუთრებული ფეხბურთელია და მას ბოლომდე ვენდობი. მას თავიდანვე ვენდობოდი და ვეუბნებოდი, რომ მოედანზე ის გაეკეთებინა, რაც ყველაზე კარგად გამოსდის. ყოველთვის ყურადღებით მისმენს და 100%-ით ასრულებს ჩემს დავალებებს. რისი ბრალია წარუმატებლობა? გოლს თითქმის ყოველ შეხვედრაში ვუშვებთ, რაც ფეხბურთელებსაც ვუთხარი, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ისინი თამაშის ხარისხს ტურიდან ტურამდე აუმჯობესებენ. ასევე ძალიან საინტერესო იყო კალცონას კომენტარის შეხვედრის დაწყებამდე, სადაც მან კვარაცხელიასთან დაკავშირებით დაშვებულ შეცდომაზე და ბარსელონასთან დაპირისპირებაზე ისაუბრა. კვარაცხელიას ფოტოსურათი ფრანჩესკო სინატიმ ნაპოლის ფიზიკური მომზადების მწვრთნელმა მაჩვენა, როგორც უნიკალური თვისებებით დაჯილდოებული მოთამაშის. პირველი ნახვისას ცოტათი დაღუნებული მომეჩვენა, თუმცა 3 დღის შემდეგ ის უკვე იღიმოდა და ხუმრობდა სხვებთან ერთად. ის არის ბიჭი, რომელიც საკუთარი თავის პირველი კრიტიკოსია, მაშინ როდესაც რაღაც არ გამოსდის და მეს ძალიან მომწონს. ტაქტიკური თვალსაზრისით ის გაიზარდა. თავდაპირველად მასთან მიმართებაში ნაწილობრივ შეცდომა დაუშვი, რადგან მისგან ძალიან სწრაფად მოვითხოვე ის, რასაც მიჩვეული ვიყავი. ის იმდენად ცდილობდა ჩემი მითითებების შესრულებას, ნაწილობრივ დაკარგა კიდეც თავის მთავარი ღირსებები. რაც შეეხება ჩემპიონთა ლიგას, იქ ყოფნაზე ყველა მწვრთნელი ოცნებობს. იქ მივდივართ, რათა ვითამაშოთ ლაღი ფეხბურთი, რადგან ეს ჩვენს და ჩემს მენტალიტეტშია. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რათა მივაღწიოთ მისანს. მოედნის დატოვების შემდეგ უნდა გქონდეს განცდა, რომ ყველაფერი გავიხეთ. შეგახსენებთ, რომ ნაპოლი სერიაში 44 ქულით მე-7 ადგილზეა და მომდევნო ტურში სანაკრებო პაუზამდე 17 მარტს სტუმრად ინტერს შეხვდება. თუმცა მანამდე ფრანჩესკო კალცონას გუნდი ჩემპიონთა ლიგის საფასუხო მერვედფინალურ შეხვედრაში ბარსელონას ესტუმრება. ამ გუნდების პირველი დაპირისპირება ფრედ 1-1 დამთავრდა. თქვენ რას ფიქრობთ? შეძლებს თუ არა ნაპოლი ბარსელონას დამარცხებას? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. მანამდე კი გეტყვით, რომ ხვიჩა კვარაცხელიას მომავალზე და ლუქსემბურგთან შეხვედრაზე La Gazzetta dello Sport ჯორჯიასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ისაუბრა კვარაცხელიას აგენტმა მამუკა ჩუხელმა. გთავაზობთ მცირე ნაწყვეტს ინტერვიუდან. ხვიჩა ძალიან ნერვიულობს ლუქსემბურგთან მატჩში საქართველოს რომ ვერ დაეხმარება, მაგრამ ჩვენ ერთად გულშემატკივრობთ ეროვნულ ნაკრებს. რაც შეეხება ნაპოლის, გუნდთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ნახოთ რა მოხდება. ხვიჩა კვარაცხელია ნაპოლის იმ შემთხვევაში დატოვებს,
თუ ისეთ თანხას შესთავაზებენ, რომელზეც ნაპოლის ხელმძღვანელობა უარს არ ითქვის. გუნდის კონკრეტულ თანხაზე მე ვერ ვისაუბრებ. ეს გუნდის პრეზიდენტის საქმეა. მე ვიცავ ხვიჩას კონტრაქტს და შრომას. ყველაფერი მაისის ბოლოს გაირკვევა. ამავე ინტერვიუში ჯუღელი ამბობს, რომ მას არც ბარსელონადან და არც რეალიდან არავინ დაკავშირებია. ასე რომ დაველოდოთ მაისის ბოლოს. ახლა კი აქვე გეტყვით, რომ იტალიის სერიას ოფიციალურ YouTube არხთან ისაუბრა მილანის ყოფილმა ქართველმა ფეხბურთელმა კახა კალაძემაც, რომელმაც რა თქმა უნდა სხვა თემებთან ერთად ყურადღება გაამახვილა ნაპოლის ქართველ ფეხბურთელზე, ხვიჩა კვარაცხელიაზე. ხვიჩა ძალიან კარგი ბიჭია. მის მამასთან ბადრისთან ხშირად ვსაუბრობ და ის უნიკალური ადამიანია. ნაპოლიში გადასვლამდე ნეაპოლური კლუბის ხელმძღვანელობასთან კონტაქტი მქონდა და მათ კვარაცხელიას შესახებ მოუყევი. ვეცადე გაეგოთ, რა საოცარ ადამიანთან ჰქონდათ საქმე და გარკვეული პერიოდის შემდეგ დამირეკეს და მადლობა გადამიხადეს. კვარა საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფეხბურთელია. უამრავი ბავშვი, რომლებიც ფეხბურთალობაზე ოცნებობენ, მას მისაბაძ მაგალითად აღიქვამენ და ხვიჩა ჩვენი ეროვნული გუნდის საკვანძო მოთამაშეა. ვუსურვებ, რომ უფრო ცნობილ კლუბში გადავიდეს. იმედი მაქვს ჩემპიონთა ლიგას მოიგებს და ოცნებებს რეალობად იქცევს. ახლა კი კარგი ამბავი. მცირე ტრავმის შემდეგ გიორგი ჩაკვეტაძემ მოედანს დაუბრუნდა და გუნდს სოუსისთან ქულის გადარჩენაში დაეხმარა. 24 წლის ქართველმა ნახევარმცველმა 53 წუთიდან ითამაშა, თუმცა მოედანზე ერთ-ერთი საუკეთესო იყო. ქართლის გუნდი შეხვედრეს მინიმალური სხვაობით აგებდა, მაგრამ 57 წუთზე მისი ჩაწოდებული კუთხური საგოლე პასი აღმოჩნდა, რის შედეგადაც შეხვედრა 1-1 დამთავრდა. შეგახსენებთ, რომ ჩაკვეს ამ სეზონში 1 გოლი და 4 საგოლე პასი აქვს და რაც მთავარია, ძალიან კარგია, რომ 21 მარტის შეხვედრისთვის ქართველი თავს კარგად გრძნობს და შესანიშნავ ფორმაშია. ახლა გადავინასვლოთ MMA-ში, სადაც UFC-ს ქართული მებრძოლი მერაბ დვალიშვილი შონომალის და მარლონ ვერას სატიტულო ბრძოლას ასხვევს, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ რომელიმე მებრძოლი ოქტაგონზე გასვლას რაიმე მიზეზით ვერ შეძლებს, მის ადგილს ქართველი დაიკავებს. დვალიშვილმა აწონის პროცედურა წარმატებით გაიარა. შონომალისა და ჩიტო ვერას შეხვედრა 10 მარტს მაიამიში UFC 299-ში გაიმართება და საღამოს მთავარი მოვლენა იქნება. შეგახსენებთ, რომ დვალიშვილს UFC-ში ზედიზედ 10 მოგება აქვს. სუპერმსუბუქი წონის რეიტინგში პირველი ნომერი და ქამრის პრეტენდენტია. მერაბს, რომელსაც უკვე 3 ყოფილი ჩემპიონი ყავს დამარცხებული, UFC-მ სატიტულო ბრძოლა აქამდე არ მისდა. თუმცა ახლა მზადაა ოქტაგონზე ბოლო ჩხუბიდან თვეზე ნაკლებ დროში დაბრუნდეს. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თქვენ კი მანამდე, თუ დაგავიწყდათ, დალაიქეთ ვიდეო, გააზიარეთ და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგჩეთ შემდგომი სიახლეები. და ეს არის კრისტალბეტ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.